Ketty, da erta derti. Lex, sheni, seni. Tum sa bevri ramem konda. Kuli shenta khumna strota. Sva ara per max. Ძალიან მიხარია რომ ეს სიმღერა არის წარდგენილი, რომელიც სუპერ ჰიტი იყო დიდგან და ეს ახალი ვერსიაც აიტაცეს და შეიყვარეს. Ну, რა თქმა უნდა, როგორც Lexos ყველა სიმღერა ესეც და მეც ვასრულებ Lexos-თან ერთად ამ სიმღერას. Молодინი მაქვს ისეთი ოპტიმიストური. Фактура каверია რა. Ველოდები დიდ სურპრიზებს, კარგ სიახლეებს, ნომინაციებს და ასე შემდეგ. Სიმღერა არის გესმოდეს სიმღერა, ჩემი სიმღერა. Მე და კეთი მღერი ვართ, ეს გარემიქსებული ვარიანტია. საკმაოდ თამამად უნდა ვთქვა, რომ კარგი გამოგვივიდა, კარგი სიმღერა გამოგვივიდა, რადგან აი ზუსტად ესე მიიღო მსმენელმა და ახალმა თაობამ, ვინც ძველი არ იცოდა ამის კლასიკური ვერსია. ეს იყო ვინმე, ვინც არ იცოდა. მიიღეს და მეტიც ზოგი ამბობდა, რომ ვა, ეს ჯობია და წავიდა მე დისკუსია, არა, ის ჯობია, როცა ეს ხდება, ეს უკვე ნიშნავს, რომ კარგი არის და კაი პროდუქტი გამოვიდა. ფიქრები რომლებმაც მე ასე დამღალეს, არ ვიცი ეს სიტყვები ოდეს მე თუ გაგაახარებს, რადგან ეს განწყობა სევდამ და უფრო არია, ჩემთვის ასეთი შედეგი არ ვიცი რის სიბრალია. ეს იდეა მოუვიდა კეთის და თამუმას და მე განვიხილეთ როგორ, რა გზებით, რა ფორმებით და შემდეგ ბერზენასთან თანამშრომლობით ჩავწერეთ ბრავო რეკორდში. ხო, ბრავო რეკორდში ჩავწერეთ. ჩატერის პროცესი იყო თავისთავად საინტერესო, სახალისო და ყოველთვის ესე არის, როცა რაღაცა კაი ხალხი და კაი გუნდი მუშაობს რაღაცაზე, ყოველთვის კარგი გამოდის, შედეგიც ადეკვატურია. ევატევნე. აი კეთი, კეთი ადევნე. ერთადერთი მუსიკალური დაჯილდოების ცერემონია ხარისხიანი, ძალიან მაგარი, კარგი, ყოველწლიურად პროგრესი გრძნობა და მიხარია რომ წარდგენილი ვარ მეც როგორც შემსრულებელი. ვინაიდან და რადგანაც ყოველთვის ვესწრები, ძალიან მომწონს, გულშემატკივრობს და წელს იმედი მაქვს ბევრ მილოცვას მიიღო. აი, ესე იგი კარგია. ჩვენი დებიუტია წელს ოქროს ნალბაზე და იმედია წარმატებით უნდა გაამართლოს, ანუ ესე ხდება ხოლმე რა, რომ ახალბედა გუნდი რო გამოდის, მე ის სოფიო ჩემპიონი ხდება ხოლმე. დებიუტანტი ხდება ლიდერი. სევდა ჩემი გზნი ხოლმე, გული შევობა კროდა, ყველაზე ძემი მოკროდა, შენი ხმარო მარ მესმის.